გადაუდებელი დახმარების სამსახურის თანამშრომელთა პროფესიული დღე აღნიშნეს 112-ში. შინაგან საქმეთა მინისტრი ცენტრში სოციალურად დაუცველ ბავშვებთან ერთად მივიდა. ირაკლი ღარიბაშვილმა მათ 112-ის მუშაობის პრინციპები გააცნო. ჩვენი მიზანია ეს, რომ უბრალოდ ცნობიერება დავუზარდოთ და უბრალოდ მოქალაქეებს გავაგებინოთ რეალურად. რას წარმოადგენს 112, მისი მნიშვნელობა გავზარდოთ. აი სწორედ მე წარმოგიდგენთ ძალიან მაგარ ბორს ეს, ეს არის ლექსო, რომელმაც საკუთარ დედა გადაარჩინა 112-ის გამოყენებით. ლექსო, იქნებ მოყვე, როგორ გადაარჩინა საკუთარ დედა. იტყვი როგორ სიტყვა. როგორ დარეკე. დედამისი იყო ძალიან ცუდად და ლექსო დარეკა 112-ში. აი ჩვენ ეს გვინდა რომ ამას მივახციოთ, რომ ბავშვებმა ყველა მოიცოდეს, ბავშვი იქნება თუ მოხუცებული, ყველა მოიცოდეს, რომ 112 არის ის, სადაც შეიძლება დარეკო და მიიღო დახმარება. კიდევ ერთხელ მივულოცავ 112 თანამშრომლებს დღევანდელ დღეს. დღეს აღვნიშნავთ საქართველოს პირველად, ვინაიდან 112 არის ერთი წლის და ჩვენ დავეხმარეთ ძალიან ბევრ მოქალაქეს. 3 მილიონზე მეტ ზარს მივეცით მსვლელობა და მათ აღმოუჩნდეს სწრაფი დახმარება. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, ქონდა მთელი რიგი ღონისძიებები, ყავდა სტუმრად შინაგან საქმეთა მინისტრი, ბავშვები, ბავშვთა სახლიდან ზრუნველობას მოკლებული ბავშვები, მათ გაუკეთეთ, გაუმართეთ პრეზენტაცია თუ რა არის 112.